ხმისუფლების გარეშე ტოვებს ხელისუფლება ემიგრანტების უდიდეს ნაწილს. საქალაქო სასამართლომ ოპოზიციისა და არასამთავრობო ორგანიზაციის სარჩელი არ დააკმაყოფილა. საუბარია 4 ქვეყანაში: ესპანეთში, იტალიაში, საფრანგეთსა და შეერთებულ შტატებში დამატებითი უბნების გახსნაზე. ეს ის ქვეყნებია, სადაც ყველაზე მეტი ემიგრანტი ცხოვრობს. რამდენიმე წუთში სასამართლო ყოფილი მოსამართლის ბესო ალავიძის სარჩელზეც მიიღებს გადაწყვეტილებას. ნინა მაჩაბელი ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში და დეტალებს ისგვეტყვის გისმენინა. Ორი პროცესი თბილისის საქალაქო სასამართლოში უკვე დასრულდა. ორივე შემთხვევაში მოსამართლებმა მიიღეს გადაწყვეტილება, რომ არც ერთიანობა ნაციონალური მოძრაობისა და არც არასამთავრობო ორგანიზაცია ისფედის სარჩელი არ დაკმაყოფილდებოდა, რომლებიც ითხოვდნენ საზღვარგარეთ 4 ქვეყანაში დამატებით რამდენიმე ქალაქში საარჩევნო უბნების გახსნას და შესაბამისად ამ გადაწყვეტილებით მოსამართლეების ამ გადაწყვეტილებით ცენტრალური საარჩევნო კომისიის ბოლო განკარგულება ძალაში რჩება, რომლის ხედვითაც საზღვარგარეთ აღარ გაიხსნება დამატებითი საარჩევნო უბნები. შესაბამისად ათობით ათასი მოქალაქე ხმის მიცემის უფლების გარეშე რჩება და სულ ცოტა ხანში უკვე უნდა დაიწყოს მესამე სარჩელის განხილვა. ამ შემთხვევაში ემიგრანტებს წარმოადგენს ყოფილი მოსამართლე ბესო ალავიძე, რომლის სარჩელიც დიდი ალბათობით ასევე უარყოფითი გადაწყვეტილების იქნება მოსამართლის მხრიდან. არადა ეს ადამიანები ითხოვენ, რომ ადამიანებს, რომლებიც საქართველოს მოქალაქეებს, რომლებიც ცხოვრობენ საზღვარგარეთ, ჰქონდეთ იმის უფლება, რომ არჩევნებში მიიღონ მონაწილეობა, არ დაირღვეს მათი კონსტიტუციური უფლება, თუმცა როგორც აქ თბილისის საქალაქო სასამართლოში პროცესები გუჩვენებს, მოსამართლე არ ითვალისწინებს ამ კანონს და შესაბამისად უარს ეუბნება სარჩელის ავტორებს, რომ ათასობით მოქალაქემ ხმა მისცეს უკვე არჩევნებში საკუთარ კანდიდატურას. მიღებული გადაწყვეტილებები კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს არჩევნების ისეთ პრინციპებს, როგორებიც არის საყოველთაობა და თანასწორობა. სამართლიანი არჩევნები არ ეთანხმება მიღებული გადაწყვეტილების სარეზოლუციო ნაწილის შინაარს. უნებრივია ჩავიბარებთ დასაბუთებულ გადაწყვეტილებას და მივიღებთ შესაბამის გადაწყვეტილებას, რა სამართლებრივი გზები შეიძლება იყოს გამოყენებული ამ არჩევნების უფლების დასაცავად. ყველა ადგილობრივ საერთაშორისო პარტნიორს უნებრივია გაუზიარებთ შინაარსური ნაწილზეც ინფორმაციას და საჭიროების შემთხვევაში გადაწყვეტილებას და სხვა მასალებსაც. კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ ყველა შტო ჩართულია ბიძინა ივანიშვილის დავალების შესრულებაში. დღეს აი აქ 22 დარბაზში სალომე სამხარაძე, რომელიც არის მურუსიძის ყოფილი თანაშემწე და დაინიშნა უვადოდ სწორედ იმ ნიშნით, რომ მურუსიძის თანაშემწეა, მიიღო გადაწყვეტილება, რომ ჩვენს ემიგრანტებს წაართვას ხმის უფლება. მან არ გააუქმა CSKO-ს გადაწყვეტილება. ყველა შტო ხელისუფლების აკეთებს წარმოუდგენელ საქმეებს იმისათვის, რომ საქართველოს მოქალაქეებმა თავისი არჩევანი ვერ გააკეთონ. ემიგრანტების სახელით ბოლო ორ დღეში თბილისის საქალაქო სასამართლოში სამი სარჩელი შევიდა, თუმცა ორთან დაკავშირებით მოსამართლებმა უკვე გადაწყვეტილება მიიღეს, სარჩელები არ დააკმაყოფილეს. ერთთან დაკავშირებით უკვე, რომლის წარმომადგენელიც არის ყოფილი მოსამართლე ბესო ალავიძე, ამ წუთებში ველოდებით გადაწყვეტილებას, წუთი წუთზე უნდა დაიწყოს პროცესი. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ მოსამართლეები მხოლოდ ამბობენ, რომ მოსარჩელეების მოთხოვნა არ დაკმაყოფილდება, თუმცა განმარტება, რატომ არ დაკმაყოფილდება, აღარ აკეთებენ. ახლა უკვე მხარეები ელოდებიან ოფიციალურ პასუხს, რაც ჩაბარდებათ მათ ბოლო ორი თვის განმავლობაში. ამის შემდეგ ისინი ამ გადაწყვეტილებას დიდი ალბათობით გაასაჩურებენ. ამასთან დაკავშირებით კონსულტაციები მიმდინარეობს, თუმცა მხარეები, მოსარჩელეები ამტკიცებენ, რომ ეს არის უკანონო გადაწყვეტილება, რადგან ათობით ათას საქართველოს მოქალაქეს საარჩევნებში მონაწილეობის მიღება ეზღუდებათ.